Shalva Tatuhashvilis, gardatsvelobis sakmesdan dakavshirebit kide amoukidebeli sasamartlo samedicino ekspertizis daskuna gamoaqvaqna advokatma Irakli Zakhareishvilma. Misi ganzkhadebit vektoris mier chatarebuli ekspertizis daskunis mikhadvit Tatuhashvilis blagvis sagnit araerjeradat miqenebuli najdeobi da sisxnashghentebi aghinishneba. Zakhareishvilis tkmit es daskuna adastureps rom Shalva Tatuhashvili atsames. Daskunasdan dakavshirebit ganmartebebi gaaketa damoukidebelma ekspertma Aleksandre Kejadzemats. Man aghnishna rom daskuna gamoziebis masalebze daqrnobi daqera კერძოდ, ძირითადი სახელმძღვანელო დოკუმენტი იყო სამხარაულის ბიუროს რუსთავის პროზექტორის ექსპერტიზის მიერ ნაკარნახევი გვამის დათვალიერების ოქმისა და სამხარაულის ექსპერტი უთითებდა, რომ დათვალიერების დროს ხედას შვიდი დაზიანება ჰქონდა მიყენებული. რაც შეეხება სახელმწიფო ექსპერტიზის დასკვნა სამხარაულის ბიუროს დასკვნა პროკურატურაში უკვე გადააგზავნა, რომელსაც პროკურატურა უახლოეს პერიოდში გაახმაურებს. დამოუკიდებელი სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა შეფასებები პარლამენტშიც მოხვა. Ჩვენ წარმოადგენთ ის რაც სახელით საკმარისი არის საგამოძიებო უქმი გვამის დათვალიერების, რომელიც შედგენილია გამოძიების მიერ ექსპერტისა და ადვოკატის მონაწილეობით და ის ფოტომასალა 70 ცალად, რომელიც ჩემს მიერ იქნა გადაღებული. Დასკვნაში წერია, რომ წარმოადგენილი მასალები სახელით საკმარისი ექსპერტიზის დასკვნის გასაცემად და დაზიანების მოცემულობა დგინდება მხოლოდ და მხოლოდ ვიზუალური შესავლითა და შეფასებით. შემიძლია ცალსახაც თქვა, რომ აღნიშნულ დაზიანებებს ნაშთებს ის ნაჟღენს არანაირი მიზეზ შედეგობრივი კავშირი არ აქვს Tatuhashvilis სიკვდილთან, ანუ მათ თავიანთი ხასიათი და გამომდინარე არ შეეძლო სიკვდილის გამოწვევა. Ხოლო თუ რეალურად რამ გამოიწვია Shalva Tatuhashvilis სიკვდილი, ბუნებრივია დაველოდო სახელმწიფო საექსპერტო დასწრებულების დასკვნას და მე დარწმუნებული ვარ მივიღეთ ობიექტურ პასუხს სიკვდილის მიზეზთან დაკავშირებით. Dres ჩვენ გამოძება გვიმტკიცებს რომ უძრავი ეს რა ქვია გიშოსების მქონე ფანჯრებიდან გამოძრა როგორღაც თავთუხაშვილი. Ეს ხო ზღაპარია. Ეს აბსურდია. Და ზუსტად ამიტომ ამ კითხების გამო ჩვენ გვითხოვთ რომ შეიქმნა საგამოძიებო კომისია, იმიტომ რომ პროკურატურა თავის დანაშაულს არ გამოიძიებს პირდაპირ თქვათ.